მეგობრებო, ძალაუფლება ჩვენს ხელშია ერთ დღეს მაინც, ხო? ჩვენ გვიჭირავს ძალაუფლების კვერთხი. ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტლებას, ვერავინ ჩვენს გადაწყვეტლებაში ვერ ჩაერევა, როცა შევდივართ ამ დახურულ კაბინაში, იქ ვერავინ ვერ გვადევნებს თვალყურს. ამიტომ თამამები ისედაც ხომ უნდა ვიყოთ, მაგრამ იმ კაბინაში მით უფრო თამამები უნდა ვიყოთ. აი შეიძლება ხერჩინსკის მან გაამახვილა ყურადღება ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებაზე, ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების საფრთხის წინაშე მართლაც ვდგავართ ხალხო რეალურად. და მართალია ელჩი, რომელიც გვეუბნება, რომ ყველაფერი ახლა ჩვენს ხელშია, მეც გავიმეორე ეს მართალია იმაშიც, რომ არჩევნებში მონაწილეობისაკენ, როცა მოგვიწოდებს არჩევნებში მონაწილეობისაკენ, იმიტომ რომ თავად ევროპაში ხდებიან ერთს. თუ ცოტა ამ მრჩეველი მივა, ოცნება გაიმარჯვებს. და ეს კი საქართველოს დაკარგვის, ანუ რუსეთის რეგიონში გაძლიერებას ნიშნავს, ამ რეგიონში, აი იმ რეგიონში, რომელიც ესე ვითომ უყვარს რუსეთს, რეალურად კი სჭირდება. და კიდევ ერთი ამბავი, ჩვენ უკვე დავკარგეთ 121 მილიონი ევრო კავშირიდან, ბევრი მილიონი დოლარი შეერთებული შტატებიდან. თუმცა ეს არაფერია იმასთან შედარებით, რასაც ევროპა კი არა, ჩვენ ვკარგავთ, დავკარგავთ. დავკარგავთ ოცნების მიერ ძალაუფლების შედარჩუნების შემთხვევაში, ჩვენ ქვეყნად ყოფნის ეს დაიმახსოვრეთ, ყოფნის უფლებას დავკარგავთ, მეთქი ეს უნდა ვთქვა. თუმცა დარწმუნებული ვარ, ასე არ მოხდება, ვიდრეიდან ჩვენ 26 ოქტომბერს აუცილებლად გავიმარჯვებთ. და ხვალ ამ დროს, როდესაც აქციიდან უკვე დაბრუნებულები იქნებით, ეს ვიქნები აქციაზე, ჩვენ უკაცრავად გეკნებათ, ჩვენ ყველას გვექნება ამაღლებული განწყობა და განცდა, რომ ყველაფერი იქნება კარგად. მოდის ვიხდი Facebook-ს, ხსნი ამასობაში. კარგად, მე ვარ ირაკლი ტაბლიაშვილი, წარმოგიდგინეთ მე ჩემი საავტორო გადაცემის კონტექსტის ერთადერთი ნაწილი ედიტორიალი. და მეორე ნაწილი კი დღეს არ გვექნება. ვინაიდან თუ ვინმე უნდა ყოფილიყო ჩემი სტუმარი ბოლო გადაცემაში, ვიდრე არჩენებამ და ჩემი მოაზრებით, გააზრებით უნდა ყოფილიყო არა რომელიმე პარტიის ლიდერი, ექსპერტი, მიმომხილველი, არამედ პრეზიდენტი ზურაბიშვილი. მაგრამ ქალბატონ სალუბესთან ინტერვიუ მომავალში შედგება აუცილებლად იმედია ყოველ შემთხვევაში, ხოლო მე წარმოგიდგინეთ ალბათ ყველაზე სანერვიულო სიტყვა ჩემს პროფესიულ კარიერაში. დიახ, ძალიან ვღელავდი გულახდილად გეტყვით იმ კარიერაში, რომელიც ითვლის 30 წელზე მეტს. დიახ, მე აგიმხელ დამიწერია ჩემს არქივში ნახება 2000 თამდე ათასობით ტექსტი და გაცილებით მეცსა თუ ეს გაუვლია ჩემს ხელში ჩემი რედაქტორობისას. მე მიფიქრია ცუდად, კარგად, არასწორად, სწორად, ამიწონია, მიღელვია, მაგრამ იმაზე მნიშვნელოვანი, რასაც ახლა ვიტყვი, რაც თქვი და რასაც ახლა ვიტყვი, არასოდეს არაფერი მითქვამს, მეგობრებო. და ეს სიტყვა ასეთი, ჩემი სიტყვა ასეთია. მოდით ხვალინდელ აქციაზე, აი Facebook-ზე სწორედ ამას დავწერ ახლა, live-ში. მოდით. ხვალინდელ აქციაზე. გამოვაქვეყნე. როგორმე მოდით? რაც თავარია, მოდით არჩევნებზე 26 ოქტომბერს, ისტორიულ დღეს, რეფერენდუმის ტოლფას დღეს. მოდით და არ მისცეთ, დიახ, ასე ღიად ვამბობ, არ მისცეთ ხმა რუსეთს, აქ ჩვენს, ჩვენი წინაპრების, ჩვენი თანამედროვეების და ჩვენი მომავლის საქართველოში, მომავალი თაობების საქართველოში, ანუ არ მისცეთ ხმა ბიზინა ივანიშვილს და მის პარტიას. მოდით არჩენებზე, რათა ავაშენოთ ეს ქვეყანა ერთად ვიმეორებ და კოალიციურად მშვიდად და ომის გარეშე, მათ შორის იმ სამოქალაქო ომის გარეშე, რომელშიც ივანიშვილი ასე მიგვათრევს. იმიტომ რომ ბიზინა ივანიშვილმა რო გაიმარჯოს, სამოქალაქო დაპირისპირებები გარდაუვალია ჩვენ შორის. და ჩვენ კი არა, ოპოზიცია მოკოალიციოთ რო გაიმარჯოს, სამოქალაქო თანხმობაა გარდაუვალი. მოდით არჩევნებზე და გახედეთ თქვენ შვილებს და შვილიშვილებს, რომლებიც არ უნდა გაიმეტოთ ახალი ტიპის საბჭოთა კავშირისათვის, რასაც ასე თავგამოდებით, რის შექმნასაც ასე თავგამოდებით ცდილობს რუსეთი, პუტინი და ივანიშვილი კი ამ ამბავში, ბიზინა ივანიშვილი მათ ეხმარება, მათი პარტნიორია, ხო? და უთხარით უარი ამ ივანიშვილს, თუ ქველმოქმედად მიგაჩნიათ, ოკეი, ქველმოქმედ ივანიშვილს, რომელიც თქვენს ლოიალობას ყიდულობს ამ ეგრეთ წოდებული ქველმოქმედებით, თუ მშვიდობის გარანტად მიგაჩნიათ, მიიჩნიეთ, ოკეი, იყოს ჩათვალეთ მშვიდობის გარანტად მიიჩნიეთ, მაგრამ პირს, რომელიც ამ ფსევდო მშვიდობას რუსეთთან ყოფნის სანაცვლოდ უზრუნველყოფს, ჩახუტების მეთქი. მოდით არჩევნებზე და მიიღეთ ისტორიული და ისტორიის მიერ გამართლებული გადაწყვეტილება, ასეც იქნება
სუნთქვაში იკარით, ვინაიდან ერთ კვირაში, სუსტად ამ დროს, უკვე გვეცოდინება, ყველას გვეცოდინება თქვენ მოხვალთ არჩევნებზე. და გვეცოდინება ერთ კვირაში, სუსტად ერთ კვირაში გვეცოდინება, რომ საქართველოს ხელისუფლებას აღარ ქვია საბედიო ქართული ოცნება. ანუ რუსეთი აქ ამ ქვეყანაში დამარცხებისთვის განწირულია, მარცხდება და ეს არის ამ 26 ოქტომბრის ყველაზე დიდი მნიშვნელობა, სწორედ ეს მნიშვნელობა აქვს 26 ოქტომბერს, თავარი ეს არის 26 ოქტომბერს. რუსეთი აქ დამარცხდება, ჩვენ ერთმანეთს ამის პირობას ვაძლევთ და რუსეთის დამარცხებამდე, რა საგვირველია, რუსეთის აქ დამარცხებამდე ვიქნებით, ვიდგებით ერთად. ერთი კვირით არა, ორი კვირით გემშვიდობებით, თუმცა ისით, რომ ერთ კვირაშიც ჩემი კოლეგები გამცნობენ საქართველოს გამარჯვების ამბავს. ნახვამდის.